მოგესალმებით პატრიცებული რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს დღეს შაბათი არა, ხუთ შაბათია. სულ შაბათობით რაც ტელეკომპანია ობიექტივში მოვედი უკვე 2010 წლიდან თუ 2009 წლიდან, სულ შაბათ დღეს ჰქონდა გადაცემები და ძალიან გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს გადაცემა და მიაწვდიდოთ ინფორმაცია ჩემს ერთგულ ტელემაყურებელსა და რადიო მსმენელს რომ შაბათის ნაცვლად ჩვენ გადაცემები გვექნება იგივე დროს ხუთის ნახევარზე როგორც იყო შაბათს, ოღონდ იქნება შაბათის ნაცვლად ხუთ შაბათს. ახლა კი მივესალმები მთლიანად ჩვენი განათლებისა და მეცნიერების სფეროს განათლების მუშაკებს, პროფესორ მასწავლებლებს, ადმინისტრაციის ხელმძღვანელებს, რექტორებს, ყველას, ჩვენს მეცნიერებს, მეცნიერებათა აკადემიას, ჩვენს სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტის თანამშრომლებს, ყველას მივესალმები, ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდობას, პროფესიული სასწავლებლების როგორც ოსტატებს, მასწავლებლებს, ასევე მათ დირექციებს, სკოლამდელი აღზრდის მთლიან სისტემას, აღზრდელებს განსაკუთრებით, ასევე ადმინისტრაციის ხელმძღვანელებს და ჩვენს ასე ვთქვათ საყვარელ და უძვირფასეს სტუდენტ ახალგაზრდობას და მოსწავლე ახალგაზრდობას. ბედნიერი ფეხ ბედნიერი ყოფილიყოს ეს წელი, მიგვეღწიოს სხვადასხვა მიმართულებით ძალიან დიდი წარმატებები ჩვენი ძალიან დიდი განათლების სისტემაში, რომელიც მრავალსაფეხურიანია, ყველა საფეხურზე ქონდოდეს გამორჩეული წარმატებები. ეს წარმატებები მიღწეული განათლებისა და მეცნიერების სფეროში ნიშნავს ჩვენი ხვალინდელი დღის, ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი ქვეყნის საიმედო მომავალს, განვითარებულს, გაძლიერებულს ეკონომიკურად თუ ფინანსურად. დღეს ყავს ძალიან ძვირფასი და ძალიან კომპეტენტური სტუმარი, რომელიც ამდენხანს ესე იგი ლამის 12-13 წლის მანძილზე, ქალბატონი ლეილა დრო და დრო გვერდებოდა სატელეფონო ჩართვებით. აი როგორღაც ვთხოვე და მოვიყვანე. ქალბატონი ლეილა ჩიჩუა, ფიზიკის აკადემიური დოქტორი, გამომცემლობა კლიოს თანამშრომელი, არ ვიცი ბაზარზე ალბათ ერთი 18 თუ 20 წელი არის სულ გამარჯვებული ფიზიკის სასკოლო სახელმძღვანელოების ავტორი და თქვენ ალბათ მასწავლებლები გვისმენს სკოლის დირექციებს, ეს ქალბატონი ლეილა არის ზუსტად, ვინც არის სახელმძღვანელოების ავტორი ფიზიკის ამოცანათა კრებულები თითქმის ყველა კლასისთვის და ამავე დროს წლების განმავლობაში მუშაობდა და იყო იქ ერთ-ერთ ქვესტრუქტურის ხელმძღვანელი, ფიზიკის ლაბორატორიის ხელმძღვანელი და ასევე მიმართულების ხელმძღვანელი ფიზიკის და ხელოვნების ინსტიტუტში ათეული წლების განმავლობაში. დიდი მადლობა ქალბატონო ლეილა, რომ მობრძანდით და ჩვენ კარგახანია ვართ, ასე ვთქვათ, სასამხლო არდოდეგებზე კი ვიყავით, მაგრამ მე ვეღარ გავაგრძელეთ, ცოტა გაგვიგრძელდა სეზონი, ვერ გავაგრძელეთ და აი ძალიან მისასალმებელია რომ ტელეკომპანია ობიექტივი, ეს არის სახალხო ტელევიზია, ეს არის ძალიან ხალხისთვის საყვარელი და მისაღები ტელევიზია. მე ეს კარგად ვიგრძენი, ვიცოდი, მაგრამ კარგად ვიგრძენი. აი ახლა როცა იყო დახურული, უამრავი ხალხი ზარები შემოდიოდა ჩემთან პირადად ტელეფონზე, ასევე მესიჯები მოდიოდა და გვეკითხებოდნენ, აი დღესაც დამირეკა ერთ-ერთმა მოქალაქემ და აი ასეთი ღელავდნენ ხალხი, რომ არ იხსნებოდა, არ განახლდა გადაცემები საერთო ტელეკომპანია ობიექტივში, მაგრამ ჯერჯერობით ყველაფერი მოგვარდა და რა მოხდა ზაფხულის პერიოდში ჩვენ სფეროში და ასევე აი შემოდგომის პირველი თვე, სექტემბერი. Ну, როგორც ვიცით, საზაფხულო და
გამოცდები ჩატარდა ერთიანი ეროვნული გამოცდები აბიტურიენტთათვის, შემდეგ ჩატარდა ყველა ტიპი სამაგისტრო სადოქტორო გამოცდები ახლა უნივერსიტეტებში, შემდეგ გრანტის ასამაღლებელი გამოცდები, მასწავლებლობის მსურველების გამოცდები და ასევე მასწავლებელთა გამოცდები. Директорთა ასე ვთქვათ გასაუბრება კონკურსის ერთ-ერთი ეტაპი დასრულდა ზაფხულის ბოლოს და შემდეგ უნდა მინისტრის ბრძანებით უნდა მოხდეს დირექტორების განაწილება სკოლებში. Რატომ არ მიმდინარეობს ეს პროცესი ინტენსიურად ნამდვილად შემდეგ და შემდეგ დავინტერესდები და გავიგებ რატომ არ დაიწყო სკოლებში სამეურვეო საბჭოების მიერ არჩევნები და 800 სკოლის მშენებლობას უნდა შევეხოთ, როგორც გუშინ განაცხადა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა, 800 სკოლიდან 15 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციაზე არის შეფერხება, ეს არის დამფინანსებლების დონორების მხრიდან და ალბათ სახელმწიფო მიიღებს სათანადო ზომებს, რომ ეს აღმოიფხვრას. დანარჩენ შემთხვევაში გეგმიურად მიმდინარეობს სკოლების მშენებლობა, რეაბილიტაცია და მე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბავშვები ძალიან წვალობენ ოჯახები და მასწავლებლები და ყველა მთლიანად, მაგრამ ნამდვილად უნდა აღინიშნოს ის ხელისუფლების, ასე ვთქვათ, სანაკებოდ, მადლობა უნდა ვუთხრათ ხელისუფლებას, რომ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ის, რომ ასეთი სრული და ფართო მასშტაბიანი, ასე ვთქვათ, რეაბილიტაცია, ლიკვიდაცია შენობების და ახლის აშენების პროცესი გაებედა. ეს გააკეთა და შეძლო და აკეთებს ეს ქართული ოცნების ხელისუფლება და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. Როგორც ამბობს პრემიერ-მინისტრი და ჩვენი განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, 3-4 წელიწადში დასრულდება ძირითადად ეს 800 სკოლის რეაბილიტაცია. Კერძო სკოლების ავტონომია, მართლაც რასაც ვითხოვდით ამ სტუდიიდან, ვარჩევდით და ვამბობდით, თითქმის ყველაფერია გათვალისწინებული. Sinebuli, ზოგადი განათლების კანონის თანახმად, მე ისევ კითხულობ იმ კანონს, რომ კერძო სკოლაში დაქირავებულ მასწავლებლებს, რომ მაინდა-მაინც 0.5 საშტატო ერთეული, ანუ 9 საათი უნდა ქონდეს, ეს არ უნდა არეხება მოცემულ სიტუაციაში, და თუ თქვენ გონიათ, რომ ეხება, ახლა მიმართავ საქართველოს პარლამენტს, შესაბამის კომიტეტს და სამინისტროს, მაშინ შეცვალეთ, ძალიან უმნიშვნელო შეცვლა უნდა. ყველანაირად გაათავისუფლეთ კერძო სკოლები და არავინ არ ეკითხება სამინისტროს 0.5-9 საათზე მიიღებს მასწავლებელს თუ რატომ უნდა მიიღოს 9 საათზე, მაშინ როდესაც შეუძლია მან მიიღოს ერთგანაკვეთზე და უფრო მეტზე. Აი ეს ზღუდავს ავტონომია, იზღუდება საკადრო პოლიტიკის კუთხით. Ყველაფერში გაუშვით თავისუფლად კონსტიტუციის თანახმად და ასევე გაუშვით მაგ ასპექტშიც. Შემდეგ საჯარო სკოლების ავტორიზაცია მიმდინარეობდა, როგორც ვიცი, სკოლების გარკვეულმა ნაწილმა წარმატებით გაიარა ავტორიზაცია, ანუ ვიღაცას ალბათ ნაწილობრივი ავტორიზაცია ექნება. ცალკე დაუთმობთ ამ თემებს ჩვენ ყველაფერს, ცალკე დღეს გვექნება მიმოხილვითი გადაცემა. განათლების საერთაშორისო ფონდის მიმართ, ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც შექმნა ქართული ოცნების ხელისუფლებამ, დააფუძნა როცა მოვიდა, დიახ ეს იყო ჩვენი მოთხოვნა და ჩაიწერა ეს ქართული ოცნების პროგრამაში და პირველსავე წელს დააფუძნეს ეს საერთაშორისო ფონდი, 1200 სტუდენტი დააფინანსეს ბაკალავრიატის, მაგისტრატურის და დოქტორანტურის. პრემიერ-მინისტრი და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი რამდენიმე დღის წინ შეხვდნენ ამ
საერთაშორისო განათლების ფონდის მიერ დაფინანსებულ უკვე სპეციალისტებს, დოქტორებს, მაგისტრებს, ბაკალავრებს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ხელისუფლებას, ქართული ოცნების ხელისუფლებას, რასაც კარგს გააკეთებთ. Ხალხო, ჩვენ არ ვართ, ასე ვთქვათ, ჩასაფრებულის პოზიციაში, რომ მაინდამაინც სუდი ვილაპარაკოთ. Არა, ჩასაფრებული კი უნდა იყოს მკვლევარი და ექსპერტი და საზოგადოება და არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგრამ სუდი გაგებით ჩასაფრებული, ანუ რასაც კარგს გააკეთებთ, ამაზე არ დავიშურებთ მადლობებს. Შემდეგ, ასევე ძალიან კარგი სვლა გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, საქართველოს მთავრობამ და ხელისუფლებამ სტუდენტებზე, 30,000 სტუდენტს, რომელსაც ჰქონდა სტატუსი შეწყვეტილი, ან შეჩერებული ფინანსების გადაუხდელობის გამო. 40 მილიონამდე იყო ეს თანხა შეადგენდა ყველა უნივერსიტეტმა, ასე ვთქვათ, ყველა უნივერსიტეტმა განახორციელა ეს პრემიერ-მინისტრის დადგენილება, მხოლოდ უარყო აგრარულმა უნივერსიტეტმა და თავისუფალმა უნივერსიტეტმა. ისე კი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, დიდი საქმე გაუკეთდა სტუდენტებს, მაგრამ მე ვარ ჩემი გადაცემითაც განათლების რეფორმის კვალდაკვალ და ასევე ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს განათლების ლიგით ვარ უფლებების დაცვა მევალება და მე უნივერსიტეტებით ძალიან ასე ვთქვათ ცუდ მდგომარეობაში არიან. ეს ფული ჰქონდათ ამოსაღები, ასე ვთქვათ. და კი ბატონო, მე ძალიან მიხარია, რომ სტუდენტებს ეს ვალები ჩამოაწერეთ, მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტს რაღაცა გრაფიკი უნდა შეგედგინათ, იქნება არც ახლა გვიან, და მთავრობამ თანდათანობით მიაწოდოს უნივერსიტეტებს ეს თანხები თანდათანობით. არ შეიძლება მოვექცეთ უნივერსიტეტებს ისე, როგორც ვექცევით. ანუ რა გულისხმობ მე, 2250 ლარი არის გრანტი. ეს არის უკვე 18 თუ 20 წელია. არ შეიძლება, ხალხო, ინფლაცია რამ როგორ წავიდა. ყველაფრის ფასები იმატებს და ჯერ ერთი რომ ამ დაფინანსებით უხარისხო განათლებას ვაძლევთ სტუდენტებს, ამით ქვეყანას ვანგრებთ ჩვენ და საქართველოს მომავალს, საქართველოს ეკონომიკას და საერთოდ სამომავლოდ მოსაზით ფინანსებს, შიგა სფეროდან თუ გარედან. და ასევე, რა ვიცი, სპეციალისტები ხო გვინდა, თავს ვიტყვებ და ასევე შეიცოდეთ პროფესორ მასწავლებლები. არ ხდება ხელფასების მომატება, საიდან უნდა მოუმატონ 2250 ლარით, მოამზადონ საინჟინრო მიმართულების, აგრარული მიმართულების, სადაც ექსპერიმენტებზია ყველაფერი დაფუძნებული, სამედიცინო მიმართულებით, როგორ პედაგოგიკური მიმართულებით, რომელსაც ზუსტი და საბუნების, ან ზუსტი იმდენად არ აქვს ლაბორატორიები, საბუნების მეტყველო, ისა, თუმცა ზუსტი საჭიროა სხვადასხვა გამოთვლითი ტექნიკა და ასე შემდეგ. შემდეგ, აი მოკლედ შევეხე მე, თუმცა მოკლედაც არ გამომივიდა, მაგრამ რა ვქნათ, აი ამდენი ასეთი გლობალური მნიშვნელობის საკითხები, ასე ვთქვათ, გადაიჭრა ჩვენ ქვეყანაში, ქალბატონო ლეილა, და ალბათ თქვენც გამოთქვამთ ამის შესახებ აზრს და თქვენც ალბათ მადლიერების გრძნობა გაქვთ, ხომ, ამ გატარებული ღონისძიებების მიმართ. კი ბატონო, კი, სანამ თქვენ თქვენ მოლოცვისათვის და შესავალ სიტყვისთვის მოგცემთ სიტყვას, მანამდე მე იმდენად აღელვებული ვარ ეს სეზონი, რომ დაიწყო თან შაბათი დღე რაღაც ისა, დასაწყისში მე არ გამოვაცხოდე, მაგრამ გადაცემის მიმდინარეობის დროს უნდა გამოვაცხადოთ, იმიტომ რომ ჩვენ რადიომსმენელებს გვისმენენ. ტელეკომპანია ობიექტივის ღია ეთერში მიმდინარეობს ჩემის ავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვარ თქვენთან ერთად. დღევანდელი გადაცემის თემა
თემა არის განათლების სფერო და პრობლემები. Და ქალბატონი ლეილა ჩიჩუა, აკადემიური დოქტორი, ყავს სტუმარი და გადავცეთ ახლა ქალბატონ ლეილას სიტყვა. Აი რა სიტყვით, აი ამდენი რაღაც ძალიან ბევრი დადებითი და გლობალური თავრობის გადაწყვეტილებები გამოვაცხადე. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებლებს და რადიომსმენელებს. Დიდი მადლობა მოწვევისათვის. Როგორც თქვი, წეღან საერთოდ განათლება მრავალწახნაგოვანია და ყველაფერზე საუბარი ძნელია, რა თქმა უნდა. Ეხლა იმას, რაც შეეხება, როგორ დაიწყო ეს სასწავლო წელი, ულოცავ ყველას ამ სასწავლო წლის დაწყებას. Მე მაგალითად ძალიან კმაყოფილი დავრჩი იმით, რომ პირველ არხზე გაიხსნა ეს შეხვედრები საქართველოს განათლების მინისტრთან. Ეს არ გვინდა სხვა ტელევიზიის ეს არა, მე რატო ვაპარავო ამას? რეკლამა არ შეიძლება, ქალბატონები. Კარგი, კი ბატონო. Არა, მე იმის თქმა მინდა. არ გვინდა, მინისტრი რაც უფრო დაახლოებულია იმ ადამიანებთან, რომლებიც უშუალოდ არიან განათლების საკითხებში ჩართული, მე ასეთი შტაბიშტება მრჩება, რომ მიღწევები იქნება უფრო მეტი. Ეხლა რა პრობლემებზე შეიძლება იყოს საუბარი აი ამ განათლების რეფორმასთან დაკავშირებით? Ჯერ ერთი ეს რეფორმა, ესეც მრავალჯერ აღნიშნულა თქვენი ტელევიზიით, რომ წლების განმავლობაში მიმდინარეობს რეფორმა, მაგრამ ჩვენ უკეთესი შედეგები ჯერჯერობით არ აქვს. ერთ-ერთი მიზეზი ამისი, ახლა თქვენ არ ვიცით, უკუჩამიტვით, რომ ამაზე სხვაშეს იყო ლაპარაკი, რომ არ არის განმარტებული ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები. ეს განათლების ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები ძველ სახელმძღვანელოებში იყო მოცემული, მე ხლა წამოვიღე კიდევაც ძველი სახელმძღვანელო, ძველი, ანუ 12 წლამდე, რომ სახელმძღვანელოები იყო, არ ბუდიში 12 წლიდან აი ამ 16 17 წლამდე, რომ სახელმძღვანელოები იყო, იქ იყო ეს მოცემული განათლების ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, მაგრამ ეს მიზნები არ არის ცხადად მოცემული. ეხლაც არის ძალიან ბევრი აღნიშნავს ამას, რომ ჩვენ არ ვიცით, როგორი მოსწავლე გვინდა, რომ გვყავდეს 12 წლის ბოლოს, როდესაც ის ამთავრებს სკოლას და გადადის შემდგომ საფეხურზე, უნდა ისწავლოს უმაღლეს სასწავლებელში, ან და სამსახური მოცეკნოს. აი მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ეს მიზნები კიდევ უფრო ნათლად ყოფილიყო ჩამოყალიბებული. ეხლა კარგი, თქვენ თუ დაამთავრეთ ეს, ასე ვთქვათ, მილოცვა და პირველი ისა, მე მაქვს თქვენთან კითხვები. აი როგორ აფასებთ, ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრ საკითხს უნდა შევეხოთ და დრო გვაქვს ძალიან მცირე, ამიტომ ყველა კითხვა რომ ამოვწუროთ, რაც მე თქვენ მინდა რომ დაგისვათ და თქვენი კომპეტენტური პასუხები მოისმინოს ჩვენმა რადიომსმენელმა და ტელემაყურებელმა, ამიტომ მოკლედ თითოეულ კითხვაზე გვიპასუხეთ და მთლიანობაში გამოვა ძალიან კარგად, იმიტომ რომ ყველა მიმართულებაზე დაგისვამთ კითხვას. როგორ აფასებთ, ქალბატონო ლეილა, მიმდინარე და ჩატარებულ რეფორმებს? აი ძალიან მოკლედ, აი რაც ჩატარდა, მე საუბრობ რომელ წლებს გულისხმობ? Თუ კიდე მთლიანად ავიღოთ 90-იანი წლები და რო დაიწყო, განსაკუთრებით თუ კიდე ეს ხელისუფლება რომ მოვიდა, წინა ხელისუფლების, ან რა ვიცი, მოკლედ რომ შეეხოთ ერთი ორი სიტყვით, შეიძლება ერთი სიტყვით, კარგია, ცუდია, რა იყო, დამაკმაყოფილებელი, არადამაკმაყოფილებელი და აი მიმდინარეზე კი გავამახვილოთ ყურადღება. ქალბატონო, მე მინდა აღვნიშნო, რომ 90-იანი წლების შემდეგ, როდესაც მოხდა ჩვენთან ეს ფორმაციის შეცვლა, ასე ვთქვათ, განათლების სისტემამ ძალიან დიდი დარტყმა მიიღო და
იცით, რომ ძალიან ცუდად იყო საქმე 90-იან წლებში, უსინათლობა და ყველგვარი გაჭირვება. Და ამ დროს, რა თქმა უნდა, განათლების სისტემამ თანდათან დაიწყო უკანსვლა. და რღვევა. Შემდეგ 2000 წლიდან სხვა ეტაპი დადგა. 2000 წლიდან დადგა. ანუ მსოფლიო ბანკის 60 მილიონიანი კრედიტი და იყო ძალიან კარგი, რომ შემოვიდა აი ეს გამოცდები, ეროვნული გამოცდები შემოვიდა. ეს იყო, ყველა აღიარებს ამას, რომ ეს იყო დადებითი შედეგი. Da, აგმასთანავე მე მაგალითად დადებით, მე და ძალიან ბევრი ჩემსავით დადებითად აფასებს სკოლებში, დამამთავრებელ კლასებში და სხვა შეიძლება მეცხრე კლასშიც უნდა ყოფილიყო გამოცდების შემოღება, კატის გამოცდები. Ეს სხვათაშორის, აი უმრავლესობა მასწავლებლების მიერ შეფასებული იყო დადებითად. Მე არ ვიცი რა მოხდა, რატომ ეს შეიძლება არ იყო დახვეწილი, შეიძლება უფრო უკეთესად უნდა წარმართულიყო, მაგრამ კატის ფორმატი შეიძლება არ ჩატარდეს, მაგრამ სახელმწიფო გამოცდები, ანუ ერთი ისა გამოსაშვები გამოცდები აუცილებლად უნდა ჩატარდეს. ეს ხათაშორის ახლა მიმდინარე რეფორმების დროს დგას დღის წესრიგში. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მაგრამ ამასთან ერთად ხათაშორის აი თანამედროვე პერიოდში, როცა მე მაქვს ურთიერთობა მასწავლებლებთან, ისინი გამოთქვამენ ასეთ მოსაზრებას, რომ კლასიდან კლასში გადასაყვანი გამოცდების უნდა ჩატარდეს. ეს შეიძლება ხო, ეს მაგალითად მე მიმაჩნია, რომ ეს იქნებოდა ძალიან დადებითი. აი, ჩვენ სკოლაში მაგალითად ახლა იგეგმება, რომ წელს ჩატარდეს კლასიდან კლასში გადასაყვანი გამოცდები. ძალიან კარგი. ეს ახლა მისცა თავისუფლება კერძო სკოლებს და საჯარო სკოლებსაც, მე მგონი, ნამდვილად უნდა მიიღოს ეს სამინისტრომ, ასე ვთქვათ. კარგით, ეროვნულ სასწავლო გეგმაზე რა სიტყვით? აი, ძალიან მოკლედ ესენი შეაფასეთ: სტანდარტები, პროგრამები და სახელმძღვანელოები და მათი გრიფირება და ასევე ჰონორარებიც. თქვენ კაპიტოლეილა ვიცი, ნუ ძალიან საერთოდ ფიზიკოსები ძალიან გონიერი ადამიანები არიან და ღრმაწვდებიან არა მარტო ფიზიკას, წვდებიან პოლიტიკას, ფინანსებს, ეკონომიკას და რა ვიცი, სოფლიოში ძალიან ბევრი ცნობილი პოლიტიკოსი არის ფიზიკოსი. Da, ქვეყნის პირველი პირი. ხმალაძე მაგალითად. თქვენ ძალიან კარგად მე ვიცი, რომ იცით და არა მარტო ფიზიკის სტანდარტზე, საერთოდ ძალიან მოკლედ ისაუბრეთ ეროვნულ სასწავლო გეგმაზე და გრიფირებაზე და მოდი ნუმოგერიდებათ და ჰონორარებსაც თქვით. თქვენ ხართ ლამის უცვლელი ავტორი. Დიდი მადლობა ქალბატონმა ამ შეკითხვისათვის, მაგრამ მე აი ცოტა რაღაც მინდავს თქვა სწავლების სტილის შესახებ. Არა, მაგას შემდეგ კითხავ. კარგით. მაშინ ეროვნული სასწავლო გეგმებთან დაკავშირებით შემიძლია თქვა ასეთი რამ, რომ ეროვნული სასწავლო გეგმები აი მთელი ეს წლებია იხვეწება, ვითომ უნდა უკეთესი იყოს, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში არ არის თანმიმდევრული. ახლა გადააქვთ ერთი საკითხები ერთი კლასიდან მეორე კლასში, შემოაქვთ მაგალითად მე-12 კლასის ეროვნულ სასწავლო გეგმაში შეტანილი არის კოსმოლოგიის საკითხები, მაგრამ ასტრონომია როგორც საგანი ასეთი არ ისწავლება სკოლაში. არ და აბსოლუტურად ყველა მასწავლებელი ძალიან გულდაწყვეტია ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ასტრონომია დღევანდელ დღეს შეიძლება არ ისწავლეს, რო არ ისწავლებოდეს, აი განცვიფრებას ბადებს ყველაში, ხო? ასტრონომია ესეთი საგანია, მე მგონი, რომ სიამოვნებით ისწავლიან მოსწავლეები ამ საგანს, ეს რომ სკოლაში არ ხაზო არის ისწავლება და ეს საბალდებულო საგანია. ხო, ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ, რომ ხაზვაც არის ისწავლება და სხვათაშორის ხაზვა არის საგანი, რომელიც სივრცით აზროვნებას აყალიბებს. ეს ისეთი უნარჩვევა არის, რომელიც აუცილებელია მოსწავლეს, ზოგს ეს ნიჭი აქვს დაყოლილი, თანდაყოლილი ნიჭი აქვს ამის, მაგრამ ვისაც არ აქვს ამის ნიჭი,
მისთვის ხაზვის სწავლა აუცილებელ საგნად მიმაჩნია და ამაზე უკვე ძალიან დიდი ხანია უკვე წლებია რომ ამაზე არის ლაპარაკი. ეხლა რა შეეხება სახელმძღვანელოებს სახელმძღვანელოები რა თქმა უნდა იგება ამ სტანდარტებზე. Თუ სტანდარტი არ არის სრულყოფილი სახელმძღვანელოსაც გარკვეული უკმაყოფილება რჩება მასწავლებლების მხრიდან. Რაც შეეხება სახელმძღვანელოებზე არის ხოლმე ასეთი საუბარი რომ არ ვარგა სახელმძღვანელოები. Მე მაგალითად ეს საკითხი შეუსწავლელად მიმაჩნია. Არა, არ ვარგა დიახ ვეთანხმები 99% სახელმძღვანელოებისა, მაგრამ მე არაერთხელ აღმინიშნავს აქ მე ვიცი მასწავლებლების აზრი, მე ვიცი მოსწავლეების აზრი, თქვენი სახელმძღვანელოები თქვენი დიდი მადლობა, თქვენი დიდი მადლობა. საკონტლერი მეცნიერი, დიახ, ბატონი თემურ ჩიჩუა და ქალბატონი რუსუდან ქანთარია. ქანთარია, თქვენი სახელმძღვანელოები არის კარგი. ეს მე ყოველთვის დიდი მადლობა და არა ერთი და ორი წელია დიდი ხანია გრძელდება ეს. Და თქვენი ამოცანთა კრებულები ახლა ბოლო წლებში რომ გამოეცით, ხო გეუბნებით, მე არ გავადღერო რეგიონებიდან არ დამირეკონ მასწავლებლებმა და კიდევაც გითხარით ერთი ორი წელს და ისეთ აქეთ ვეუბნები ქალბატონ რუსუდანსაც უთხარი, მაგალითად ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში ხონში, ხობში და ისე 18 ლარად იყიდებოდა თქვენი და იყიდება თქვენი სასკოლო სახელმძღვანელოები. Აი მოდით თქვათ გამომცხადებაში გაცლებით. მოდით ნუ მოგერიდებათ, არაფერი არ არის მოსადედებელი, თუმცა ეს კომერციული ის არის რაღა, მაგრამ თქვენ თქვენინებით გაამხელთ ალბათ. აქ მე არაერთი გადაცემა მიმიწვია და გამომცემლობის დირექტორები და მფლობელები მყოლია სტუმრად. აი ძალიან უფასო სახელმძღვანელოები კარგია, უფასო არაფერი არ არსებობს. ბიუჯეტის ხარჯზე გააკეთა დავუშვათ ქართულმა ოცნებამ. Ну, მანამდე საშინელებები ხდებოდა მშობლის ჯიბიდან ყოველწლიურად ამდიოდა ფული. Კარგი, ეს წარსულზე ნათქვამია. აი ახლა ისე მოხდა რომ სახელმძღვანელოების გრიფირების საკითხი, იცით რატო დავსვი მე მეორე კითხვათ ეს? პრემიერ-მინისტრმა ხო გააკეთა განცხადება, რომ სახელმძღვანელოების შინაარსი, ეს აი სეზონი იწურებოდა ზაფხულში რა, ივნის-ივლისის თვეში გააკეთა მან განაცხადი, რომ სახელმძღვანელოების შინაარსი არის საგანგაშო. Ანუ შესაძლებელია კონტექსტი იყოს ასეთი, რომ ეს სახელმძღვანელოები დაფუძნებულია სტანდარტზე. Ну, ეს სტანდარტი არ არის. Ხო, ნუ პრემიერი ხო არ არის განათლების ექსპერტი და იქ თავის სიტყვაში ჯერ ერთ ყველაფერს ვერ ჩამოთვლიდა. თავისთავად იგულისხმება, რომ სასკოლო სახელმძღვანელოების შინაარსი არის გადასახედი და შესაძლებელი, ესე იგი შესაძლებელია სტანდარტული პროგრამები და ის. ჩვენ როცა ვეუბნებოდით ამას, ხო, მე პირადად დავადა კამათი მქონდა სამინისტრო შესაბამის კონსტრუქტურებთან, არ გაიგონეს, არ შეასწორეს და აი ახლა პრემიერ-მინისტრი გეუბნებათ და ესეც საკითხავია როგორ შეიცვლება. ეს არასწორად გაქვთ, ჩემო ბატონებო, ქართული ოცნების ხელისუფლებას მიმართავ, უფასო, ანუ ბიუჯეტის ხარჯზე უფასო მოსწავლეებს სახელმძღვანელოები არ ნიშნავს იმას, ჩემო ძვირფასებო, რომ ავტორები დატოვოთ რაღაცა 300 ლარის, 500 ლარის და 1000 ლარის ამარა და თუ გინდ 2000 ლარის. ერთი თვის და საჯარო მოხელეებს 5000 და 4000 ლარი აქვს და როგორ რამდენი ღამეები და წლები ჭირდება იმას, რომ სასკოლო სახელმძღვანელო დაწერო. ქალტონმანა, აი რა არის თქვენი ჰონორარი? ეს ნუ დაახლოებით მაგ ფარგლებში არ, მაგრამ იცით, დიახ, მაგრამ თავი არის, მე რა მინდა აღვნიშნო. და რატო არის ამ გრაფირებასთან? აი ეს იცით, გასაგებია ეს საკითხი, მე მგონია ცოტა სხვა დონეზე განსახილველი საკითხია, არა მგონია რომ ეხლა ტელევიზიით. არა, ტელევიზიით კი არა, რომ დაწეროთ მთელი წიგნების
ავტორები, მიუხედავად გამომცემლობისა, ყველა რო შეკრებილი ყავით და პრემიერ მინისტრისათვის მიგეწერათ წერილი და ყველა რო შეკრებილი ყავით და მიხოლოდით იმ წერილს, აუცილებლად შეგხვდებოდა პრემიერ მინისტრი. Ამბავი მუხდა. Ყველა უნდა გაერთიანდეს. Ხდება იმასთან დაკავშირებით, რომ შემოღებული არის ფასდაკლებები სახელმწიფოებზე და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მეორე კლასის სახელმწიფო და არა მარტო ჩვენი, კიდევ იყო სხვა ავტორის სახელმწიფოებიც, რომელმაც მიიღო 100 ქულა, მაგრამ იმიტომ რომ ფასდაკლება გამომცემლობამ არ გააკეთა ისეთი, რომ მოხვედრილიყო შესყიდვაში, განათლების სამინისტრო ხო ყიდულობს იგებს, ამიტომ ჩვენი მერვე კლასის სახელმწიფო დარჩა საჯარო სკოლის გარეშე. Უფრო სწორად საჯარო სკოლის გარეშე. ეგ არის დანაშაულებრივი გარეშე და მხოლოდ კერძო სკოლებს მისცეს უფლება, რომ შეძინათ ეს სახელმწიფო. დანაშაულებრივი მაფიოზური გრიპინების წესდრისა. ახლა მოგიხსენებათ, რომ 10 კლასის სახელმწიფოსთან დაკავშირებით ჩვენ გარკვეული ქონდა ამის შესახებ ბევრი მსჯელობა და ლაპარაკი ამის შესახებ, მაგრამ მე რამე დავგრძნო, ჩვენი უკმაყოფილება არ შედგება რომ ციცით, სააპელაციო, ეს გრიფირებაში, გრიფირებისა სააპელაციო აპელაციაზე რომ აგზავნიან სახელმწიფოებს, არავითარი აპელაცია იქ არ ხდება. ისევ ის კომისია გამოდის იქ სიტყვით და იმ იგივე შენიშნებით, რაც ვთქვათ, იქს მიეც და იქ მოსმენაც არ უნდათ, რაში არიან თვითონ, რაში არიან, რაში არ არიან მართლები, ბუდი ასეთი სიტყვა ვთქვათ, რაში არ არიან მართლები, რა აქვთ, რა შეცდომებით აქ თვითონ ეს შენიშნები მოცებული, ამაზე ლაპარაკი არ უნდათ და იგივეს იმეორებენ, რაც დაწერეს პირველი რეცენზიის დროს და არავითარი აპელაცია არ ხდება. ჩვენ არ აგვაქვს იმისი უფლება და საშუალება, რომ დაველაპარაკოთ იმ აპელაციის კომისიის წევრებს. და აქედან გამომდინარე, იცით, რაღაცა ისეთი შტაბიშლება მრჩება, რომ ეს გრიფირება დამოკიდებულია სუბიექტებზე, რომლებიც ამოწევენ ამა თუ იმ სახელმწიფოს. ალბათ სხვა საგნებშიაც ასე ხდება, იმიტომ რომ სხვა საგნების ავტორებიც ამაზე ხშირად ლაპარაკობენ. ამასთანავე, იცით, როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რომ თქვენ სახელმწიფოში უნდა ყოფილიყო ამოცანების მეტი რაოდენობა, ხომ მოგეხსენებათ ფიზიკა და ფიზიკას ამოცანები. ხო, კრებულები გქონთ კარგი. და ამას არა, ამას არ ქცევენ ყურადღებას. ჩვენ სწორედ ეს ცოტა შევიტანეთ, იმიტომ რომ ცოტა არ შეგვიტანია. ჩვენი გაგებით შეტანილი ამოცანების რაოდენობა არის იმდენი, რამდენიც საჭიროა საგაკვეთილო პროცესისათვის და სახლში დავალების მისაცემად. მაგრამ თუ ვინმეს უნდა უფრო მეტი ცოდნა მიიღოს ამის შესახებ, არსებობს, ჩვენ არ ლაპარაკობთ, რომ მარტო ჩვენი კრებულები არსებობს და არავითარ შემთხვევაში ამას არ ვიტყვით, არის კრებულები გამოცემული ფიზიკაში და კი ბატონო, იხმწონენ ამ კრებულებს. მაგრამ თქვენი კრებულები მოწოთ ყველაზე ძალიან. დიდი მადლობა. იმიტომ რომ მე მაგ ურთიერთობა რეგიონებში სხვადასხვა საკითხებზე რომ მირეკავენ მასწავლებლები, სკოლები, რა ვიცი, ზოგჯერ მე მაგ შეხება უფლებები რომ არის დარღვეული, მირეკავს მასწავლებელი ან რაღაცა, მე ხო უნდა დაურეკო იმ სკოლის დირექტორს, მე ხო უნდა დაუკავშირდე რესურს ცენტრის დირექტორს, რომ იმ მასწავლებლის უფლება რაშია დარღვეული გავარჩიო, ხო? და მე ასევე სამხოლმე კითხვებს მაინტერესებს, მე რა სახელმძღვანელოები აქვს არჩეული, მაგალითად საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, მეც იმ მეცნიერებათა ასე ვთქვათ მიეკუთვნებით, კი, პედაგოგს მიეკუთვნები და ამიტომ პედაგო მაინტერესებს, ისედაც მაინტერესებს ასევე მათემატიკაც და თან მაინტერესებს იმიტომ რომ ორი მაგათ მაინტერესებს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ასე ვთქვათ ხელმძღვანელს და ასევე მაინტერესებს როგორც ამ საავტორო გადაცემის სამყაროს ინფორმაციასთან ვაგროვებ, რაც მაინტერესებს ყველა გლობალურ და მნიშვნელოვან საკითხზე და მაშინ უსვამ კითხვებს. კი ბატონო, მაგრამ კიდე ძალიან საინტერესო საკითხი მინდა კიდე. ველგან წავაწყდი, რომ თქვენი ამოცანათა კრებულებით
Asta e un bariera, este pilișit, de gelerti, comarul iscolat, fizica matematicului, ასე ვთქვათ, ფალსიფიცირებული წიგნები იყიდება. Და ეხა თქვენ რო გითხრათ ეგ, ნუ თქვენ ეხა ძალოვანი სამინისტროს წარმომადგენელი არ ხართ. Განათლების სამინისტროს საყვედურს ამაზე ვერ ვეტყვით. Ძვირფასო ძალოვანო სამინისტროებო და მათ ხელმძღვანელებს მიმართავ. Ეგ არის თქვენი საკონტროლო. Თქვენ უნდა გააკონტროლოთ ყველა ქვეყანაში ძალოვანი სამინისტროები აკონტროლებენ ამას. Da, premier ministris misi aparatma miaktsios quratqeba sheutanat premier ministres tsinadadeba da es sakitkhi. Da, da, valeps. Rome sunt ga controlez. Da, mi arminda, vi picrot sudiram. Tut quen ara controlez damas. Ai aset falsificirebu saconels. Rasat signebicuia. Intelectualuri sacotreba. Ertirti zviri siamuneba de sacotreba. Tel soplioși. Da, centan, pehkueși teleba intelectualuri sacotrebis canon de globa mirebuligua. Da, tu ara controlezi mașina, tu ara controlezi. Ara controlezi imitom am falsificire basro, aset cod corupțiu, jaci, hart, chartulebi, tu rași e sacme. Ai tu care ți gnebi, ari tu ara bazar za falsificire buli. Ki, am ucenit care buli bi aris. Ki, aris. Când am anunțat că de ora mi-a dat cuada, salian mi-a dat, e salut nișnorom, când la paracol de standard ebse, standard ebi, da, sa salu, sa atobrivi, bade, ara de sertmentan și saba mi subaș. E se zalian artul ebse sacmas. Magalta țignebi, magalta mețhe clasi, adrei, os. Sami sati. Și se ti s-a interesat că tu ai bimagroa ucevat un amulet. Ai es, da, erti min da, ochnișne, se ghea, sa te bi da, sa hem zgonul bi ertvane, sa arșe sa bame ba, da, მოიმატოს მე მოიმატება ვთქვათ მე 2 საათი მე 3 მე 4 და 5 აიმატებს ეს საათები და უნდა მოიმატოს ის ტაშპანდურა საგნები უნდა ამოვიდეს ეროვნული სასწავლო გეგმიდან ბატონო პრემიერ მინისტრო აი ეროვნული სასწავლო გეგმის ცვლილება სახელმძღვანელოები ისე არ შეიცვლება რადიკალურად თუ არ შეიცვლა ეროვნული სასწავლო გეგმა ეროვნული სასწავლო გეგმიდან ამოყარეთ ყველაფერი ნუ არის სამოქალაქო განათლება ამ ხელაზე გადაჭიმული და ამდენი საათები. Ნუ არის ხელოვნება ამდენი საათი. Და სხვა და სხვა მე და საზოგადო რაღაცა 1000 მოგონილი ისინი. ესენი ძალიან კარგად ყველაფერი შეიძლება გადანაწილდეს სხვა და სხვა საგნებში. 3 საათი და 4 საათი ნუ იქნება სამოქალაქო განათლება და იყოს 1 საათი. Ან იყოს კონსტიტუციის სწავლება, რომელიც ისწავლებოდა მეცხრე კლასში, 1 საათი, 1 წელი. Მე დავიწყოთ მოდი მასწავლებელთა გამოცდებზე თქვენი აზრი. Და საერთოდ მოდი რა სირთულის ტესტები არის ფიზიკაში და რა რაოდენობით რა დროში მასწავლებელთა გამოცდებს გეკითხებით თქვენ. Ჯე, მე გკითხავთ მოსწავლეთა გამოცდებს. Აი ამაზე ჭირდება თქვენი სრულყოფილი პასუხი. Მასწავლებელთა გამოცდებზე თქვენ მოგიხსენებათ რომ სხვადასხვა შეხედულება არსებობს. Მე მაგალითად ვფიქრობ რომ მასწავლებლის გამოცდები უნდა ტარდებოდეს უნივერსიტეტებში უნივერსიტეტის დამთავრებისას სწორედ უნდა ტარდებოდეს გამოცდა რომელიც ნებართვას აძლევს კურს დამთავრებულს რომ მან დაიწყოს მუშაობა სკოლაში.
Mie aset șehedului. Amis șehedul, tu magal te drumeli, ca schvas perudan, modis, masavlebeli, masavlebeli, samușaut, rumeli, ca sagnis, specialisti, manat sunt auțiul pe ceabarus gamuțta. Magram, masavlebeli, rumeli, atit elizadia, tutumetit elizadia, auțiul da, uzdatit elizadia, scola și mușaups, is, ratu abarebs, am gamuțteps, ce-mi-tis, magram, ratu abarebs, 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 ratu este de gaugebaria. Ești aris aseti, șenișune bitrom, iciti seti, șestomeb zușeben, masaulebleb, masaulebleb zușeben, șestomeb zușeben, zușeben, șestomeb zușeben, zușeben, testebi, scoate și eu, scoate testebze, imbist kmarom, testebi, ragața, miu rebelia, da, sudia, da, mi am imbist kmarom. Sunt ca amarte, iho zalier tuli, dar sunt fizica și zalier tuli, scoate să ne putem ședare. Zrat, umhat fizica și upromit aticit am testebs. Sunt text este ahoit în loba atelia. Sunt gaugebaria, mehantahan. Esaris, es moment, esaris. Da, nu, hoi. Rara uterisit, ram de saci. Da, radkma unda saati. Zalian bevri. Uti saati, magram sa ket trebuie sa riz zalian bevri. Ormuz da khutibi amotsana. Da, moklesik. Anu aseti Vulim trădă baroicit, rahatsnerat, isetnerat, gamodistikos, fizikis, masalobile, biarian, amdeni, fizikis, masalobile, ucudinari, rahatsa, čemtis, taugerebeli. Imitoro, še usabamo drua, da ormus da huti, sakitri dan ormus da huti, vi amocana. Da, tanat sako kursu amocana, bi je zogim soplio olimpijat. Gibat ono arcumagisoba. Aj rasa čirua. Aj masalobile ta schema, rogurši ja pasabdit tko je. Nu mă salbăt la schema, zic că altul m-a întâlnit ce am zis, procompetentul lui Adamene, mi s-au brebiho, mă salblebi. Samartlian, șenișne psițlevian, ai portfolio, magalitat, ce-mi tu ești gaugebaria, rat, unde ai osit problemuri, e sakit, magramere, gaugerom, e sigi, portfolio, ședgenisa tu ești ragasat, e sebi, ce-mi rubli, portfolio, masalul meu, da, și iat când o stavisi, namuk medaris, ce s-a hep, hom, ram, raga, rodis, raga, eta rogur, gag, eta da, e scot, da, da, gro. Magram, i ragața s-a stumost, hote, hlaro, ragața, ragața s-a naivat, da, grodes, mati, namuševari, ragața e bis, mihedutic, nu am vici, ragața s-a hodat, s-a mothun, bi ai sicem tu izgaugebari, a ies, s-a ghetri, mimaciniaro, upro iulac, și e libu, dar o gadat, s-a hodat, e libu. Matrice bi da, complexuri da, vale, bi da, s-a mă vedeam că mă masaulebile bisazers, es, iho, proiecte bisazleba, ra, ganshove, nu, ganshoveba, mesmis, ganshoveba, aset stavazoben, am, autore, materialul tehnic uri baza are ares. Complexurile bim raude nu bine, răz ce ușuies, își niro, cu el perega, câte bine. Mașin, să spun zâte bim raude nu bine, unde bine mat. Ce moduri pasem? Da ori zâte iar unde ei cos fizica, chimia, biologia. Ara, ratkma unda is, še se bami subaši arari, jer sme tam, ta sa helebam kompleksu davale viste da... Da, arc matematika, shvata še oris 4 saati, sula carari sakmarese. Da, arc 5 saati, upro meti unda ihoz. Da, mšobli uri ena literatura, še sitkva tamara gijara, aks, mostavle eps. Da, aricijan literatura li sitkva. Da, dacke bit, klaši, da, hela, klaši, mšobli uri ena literatura, unda daumatot saatebi, unda daumatot rizharze, aji im arasači, no sagnabiz harze. Cât scrilet cu el arăsă cei doi săgani.
მეორე ხარისხოვანი და დამატებული რაღაცა სხვადასხვა. ეხლა დიახ, მე მინდა მოსწავლეთა შეფასებაზე ვისაუბროთ და ასევე ერთიანი ეროვნულ გამოცდებს თქვენ შეეხეთ, მაგრამ კონკრეტულად ფიზიკის და აქაც იგივე დღეში არიან აბიტურიენტები, ვინც ფიზიკას ამარებენ, შეაფასეთ ტესტების სირთულე შეაფასეთ და საერთოდ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე თქვით უკვე. აი ეს მოსწავლეთა შეფასება, მოსწავლეთა შეფასება გამოცდებზე, რომ ხშირია ისეთი ამოცანების მიცემა, რომელიც საოლიმპიადოდ არის განკუთვნილი. აი რატო აძლევენ ამას? არ ვიცი რატო. მოსწავლეთა გამოცდებზე თქვით. კარგით, ეხლა მოსწავლეთა შეფასების შესახებ. შეფასება მოკლედ თქვით, იმიტომ რომ რამდენიმე წუთი დაგვჭა. შეფასება თან დაკავშირებით მე მაგალითად მგონია, რომ განსაზღვრული შეფასება აუცილებლად უნდა ეწერებოდეს მოსწავლეს, ის კი არა პირველი კლასიდან. აი დიახი, იყო ლაპარაკი პირველი კლასიდან და ეს მე მისაღებად მიმაჩნია და განმავითარებელი შეფასება, ეს ისეთი შეფასება, რომელიც თუ მაგალითად ეს როგორც მოსწავლის დასახასიათებლად და შესაფასებლად, ეს ზოგიერთი საგან ესეთი აზრი მესმის, ეს არაფერს შედეგამდე არ მიგვიყვანს, იმიტომ რომ შეჯიბრებათობის პრინციპი თუ არ იქნა შეფასებებით მოსწავლე ვერ განვითარდება, ასეთი შეფასებით, განმავითარებელი შეფასებით, თუ არ არის ესე იგი განსაზღვრული შეფასებები, თუ მაგალითად ვიღაცა არის 10-ანი და ვიღაცა არის 5-ანი, აი ამათ შორის ეს შეჯიბრის პრინციპი თუ არ განხორციელდა და განვითარება არ იქნება. საგაკვეთილო სისტემა, აი სასწავლო პროცესზე გინდოდა თქვენ გეთქვა და ასევე ამგზელობითი სისტემა, როდესაც ახლა ბულინგის თემამ წამოიწია წინა პლანზე. აი სასწავლო პროცესი სკოლებში. სასწავლო პროცესი სკოლებში, აი ეს დაკავშირებულია დისციპლინასთან და სხვათაშორის დისციპლინა, მე მგონი, არის ისეთი საკითხი, რომელიც არეგულირებს ადამიანებს შორის ურთიერთობას. იმიტომ თუ დისციპლინა არ იქნა, აი ძალიან ძნელი იქნება, იმიტომ არის გაკვეთილის ჩატარება ძნელია, იმიტომ რომ არ არის დისციპლინა. ამ დისციპლინას, იცით, ჩვენმა საზოგადოებამ 90 წლებიდან მოყოლებული თავისუფლება გაიგო, არ გაიგო იმ შინაარსით, რითაც თავისუფლება სიტყვა უნდა წარმოვიდგინოთ. თავისუფლება, ეს არის გარკვეული პასუხისმგებლობა. თუ მაგალითად მე და უფლებები კიდევ მოსწავლემ უნდა იცოდეს, როგორც თავისი უფლებები, ისე თავისი მოვალეობები, რატომღაც მთელი სიმძიმე ამ უფლება მოვალეობაში გადატანილია მასწავლებელზე. მასწავლებელს ამის უფლება არ აქვს, მასწავლებელს იმის უფლება არ აქვს და მასწავლებელს აქვს მოვალეობა, რომ თქვა ასწავლოს. მასწავლებლის უფლებებიც უნდა იყოს დაცული. მოსწავლის უფლებები თუ იცით, მაგრამ მოსწავლის უფლებებიც არ იციან, მე მგონი, მოსწავლის უფლებები რა შემდგომაროს. უპირველესი უფლება მოსწავლის არის, რომ მან მიიღოს ცოდნა. ასე არის უფლებებში, ხო, მოსწავლეთა უფლებებში. და ეს უფლება არ არის განხორციელებული და რა უფლებებზია ლაპარაკი მე აი არის. აი ერთი ორი სიტყვით მითხარით, როგორ უნდა გარდაიქმნას ეს სქემა? კერძო სკოლები ჩახსნეს სქემიდან. საერთოდ მე სულ ვამბობ, რომ დასაბუთებით ლამის ასგვერდიანი დასკვნა დავწერე და კანონსა წინააღმდეგოა და კონსტიტუციას ეწინააღმდეგება ეს სქემა და ყველაფერს, ადამიანის უფლებას, პედაგოგის, საერთაშორისო სამართლის, ყველაფერს. ასეთი სქემა ჭირდება ქვეყანას? არა, ეგეთი სქემა. რა მიმართულებით? თქვენ ძალიან ბევრი გაქვთ ნამუშევარი ამასთან შედარებით. აი სხვადასხვაში მე მახსოვს, რომ განათლების მიზნების შესახებ. და რა მიმართულებით უნდა? ეს იგი განათლების სისტემის, განათლების სტრატეგიულ მიმართულების, სტრატეგიულ გეგმებზე გაქვთ ნამუშევარი, ნუ მომისმენია ეს გადაცემები და სავსებით, გეთანხმებით და რაღაცნაირად ამისი განვითარება უნდა მოხდეს. ეხლა ჩვენ და
სამწუთში ამაზე ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ სხვა დროს ვაბზარდე და ვილაპარაკო. ხო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ აი ამის შესახებ თქვენ უნდა კიდევ იმუშაოთ და მიაღწიოთ იმ შედეგს, რომელიც გაქვთ. Da, სკოლებში როგორ უნდა გარდაიქმნას, ალბათ დაცული უნდა იყოს მასწავლებლის უფლებები, ასევე მოსწავლეთა უფლებები. Უპირველეს ყოვლისა, აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება ადამიანებს, მასწავლებლის უფლებებს და მასწავლებლის პატივისცემას. Იცით, არ შეიძლება მასწავლებელი იყოს, დიახ, მასწავლებელი უნდა იყოს პატივსაცემი და პატივცემული სკოლაში და არ შეიძლება პატივცემული. Კარგით, შეჯამებისთვის ნახევარი წუთი მინდა, ალბათ მე მოუწოდებ მინისტრმა განაცხადა, რომ მას სურს, ასე ვთქვათ, ნებისმიერი პედაგოგიდან, განათლების სფეროს მუშაკიდან, ექსპერტებიდან მიიღოს ახალ-ახალი, ასე ვთქვათ, დასკვნები, წინადადებები და რა ვიცი, მესიჯები. Და აი ვიძლევი ასეთ გააუქმეთ სასწრაფოდ მასწავლებლის სქემა. Რაც აქვთ იმ ხალხს დანამატები თუ რაც ის დაუტოვეთ და შეიყვანეთ ხელფასში და მიეცით ნორმალური ხელფასი და მასწავლებლის ხელფასი არ უნდა იყოს 400 და 300 და 200 ლარი. Შემდეგ სქემა, ეს კოუჩები გაუშვით სახლში, ხარისხის მართვის ცენტრში, რომ გადაგიყვანიათ. Შემდეგ მატრიცები და კომპლექსური დავალებები მოაცილეთ, შეამცირეთ და იქ როგორც იყო, ისე გავაგრძელოთ. სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით კვლევა რომ მიმდინარეობს, მე მივმართავ პედაგოგებს, ვინც იღებთ კვლევაში მონაწილეობა, დაწერეთ სიმართლე, არ მოგერიდოთ, არ შეგეშინდეთ, ეგ არის ანონიმური კვლევა და პრემიერ-მინისტრის, ასე ვთქვათ, წინადადების შემდეგ ხდება ეგ კვლევა. ეგ სახელმძღვანელოები უმეტესობა 99% უვარგისია და უნდა შეიცვალოს. უვარგისია სტანდარტები და პროგრამები. Და საათების რაოდენობა. Და ასევე გაუშვით ლიკვიდაციაში ბატონო მინისტრო და ბატონო პრემიერ-მინისტრო, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, მასწავლებლის პროფესიული, მასწავლებლის სახლი, პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი. Გაუშვით ლიკვიდაციაში. Და დააფუძნეთ ახალი დაწესებულება მის ადგილზე, რომელიც მასწავლებელს დაეხმარება მეთოდურად, მასწავლებლის გამოცდილებას შეაგროვებს და იქნება მასწავლებლის მეთოდიკით და მეთოდური მეთოდოლოგიური სამსახურით დაკავებული. აღადგინეთ განათლების ინსტიტუტი იაკობ გოგებაშვილის სახელობის ინსტიტუტი და იქ გადაიტანეთ სტანდარტების, პროგრამების, სახელმძღვანელოების დამუშავება, იქ უნდა ხდებოდეს. არავინ არ ეკითხება, არავინ არ ეკითხება ჩინოვნიკს, რომელიც მუშაობს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში, მან წეროს, ვითომ წეროს ბრჭყალებში, თარგმნიან და ცუდად სტანდარტები, პროგრამები და ეს კორუფციული სახელმძღვანელოების გრიფირება, გააუქმეთ ეს გრიფირების წესი. სისტემაში უნდა გამოიცადოს. დავასრულე, მე დღევანდელი გადაცემის თემა იყო განათლების სფერო და პრობლემები. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ქალბატონი ლეილა ჩიჩუა, ფიზიკის აკადემიური დოქტორი, მრავალი სასკოლო სახელმძღვანელოს ავტორი, ხოლო მედიაკავშირი ობიექტივის ღია ეთერში მიდიოდა ჩემის ავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანა ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან ერთად. ნახვამდის მომავალ ხუთშაბათამდე.